მე ვარ დაჩი გორგაძე, 12 წლის. ვსწავლობ 27 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. წელიწად ნახევარია რაც ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. იქამდე ორი წელი ვთამაშობდი დინამო ბათუმში. ვესტ ჯორჯიაში დამხვდა უკეთესი სიტუაცია და უკეთესი გარემო. ჩემი მწვრთნელია ვაკო თევდორაძე. ის არის მეგობრული და თავისი საქმის პროფესიონალი. მე ვთამაშობ მარჯვენა თავდამსხმელის პოზიციაზე. ადრე ვთამაშობდი მარცხენა ფლანგზე და მერე გადმოვედი მარჯვნივ. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა ასისტების გაკეთება. ისე მაქვს გოლის ალღო და ბევრი გოლიც გამაქვს. ჩემს კარიერაში მაქვს გატანილი 64 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ჯარიმა იყო ცენტრთან ახლოს, პასი მომცეს, ძლიერად დავარტყი და მე კარის თავზე გადავუგე. უკვე მქონდა ხუთი შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამახსოვრდა თურქულ გუნდთან გამარჯვება. მაგ თამაშში გავაკეთე ერთი ასისტი და ვიყავი ერთ-ერთი საუკეთესო. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 11 ნომრით. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის ნეიმარი და საყვარელი გუნდი არის ბარსელონა. 8 წლის რო ვხდებოდი, მაშინ გადავწყვიტე გამომხდარიყავი პროფესიონალი ფეხბურთელი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. თამაშს დავიწყებ დინამო თბილისში, მერე გადავალ ლევერკუზენში და მერე გადავალ ჩელსიში. მერე ბარსელონაში. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 41 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მწვრთნელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ბიზნესმენი. ჩემი ბიზნესის სფერო იქნება ახალი საფეხბურთო კლუბების შექმნა. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ნინო საკანდაძე. იმიტომ რომ არის მხიარული, საყვარელი და კარგად ხსნის გაკვეთილებს. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ფორსაჟი. სიამოვნებით ვითამაშებდი ამ ფილმში მთავარ როლს. ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. 18 წლის რო გავხდები, ვიყიდი შავ CLS. დიდი ალბათობით ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 19 წლის. შვილებს დავარქმევ ნიკას და ლიზის. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი ძმა არის 3 წლის და ქვია დემეტრი. ის არის ცელქი, საყვარელი, მხიარული და მოусმენელი. ჩემი აზრით დემეტრი რო გაიზრდება გამოვა მსახიობი. მამა არის მხიარული, მზრუნველი, მშრომელი და საყვარელი. დედა არის ლამაზი, საყვარელი და თბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ჩემი აზრით ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. კარგ ნიზლობზე შემიძლია შევჭამო 23 ხინკალი. აქამდე ჩემი რეკორდი იყო 23. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. დროში მოგზაურობა რო შემეძლოს, სად ვიმოგზაურებდი და როდის? მე ვიმოგზაურებდი მე-12 საუკუნის საქართველოში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვისთან ერთად იცხოვრებ და უკაცრიელ კუნძულზე? მე მაგალითად უკაცრიელ კუნძულზე ვიცხოვრებდი ჩემს მეგობარ ბექამ გელაძესთან ერთად. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, ნაკრებში თამაში და ჩემი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.